ეთერში თქვენ უყურებთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად და ჩემი სტუმრები არიან ცოტნე კობერიძე გირჩი იმედი თავისუფლების ერთ-ერთი ლიდერი და ვიცე-მერობის კანდიდატი იმედი მაქვს ვიცე-მერიც საკმაოდ საინტერესო იქნება ასევე ნიკა ობოლაძე ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და წარმომადგენელი და ცოტა ხანს ჩაგვერთვება ლაშა დამენია ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ნიკა ნაციონალურ მოძრაობას თუ აქვს დაგმე საერთოდ არ ვიცი მე რაღაცა ლელოში იმსჯელეს გირჩი არ ეცალათ რაღაცები ხდება ხალხო და პოლიტიკური პარტიები სადღაც სხვაგან ხართ და მე გიკვირთ ეს პროცენტები რომ არასაკმარისია არ მეწყენოთ ამ თემასთან დაკავშირებით როგორც გირჩი არ მივიღებს ზოგადად რაღაც რეგულაციის გაპროტესტება რეგულაციაზე არა მე მოაი სინქრონის კი მაგაზე არა იმიტომაც მეც რომ ლაპარაკობ ზეგან შენ გიყურები ცალი თვალით ასე თქვა ხო მაგ თემებში კი ბატონო მაგრამ ხშირად არ მინდა ეს გავზომო დრო ხანდახან არის მომენტები რომ სინქრონიზაცია პროცესებთან პოლიტიკურ პარტიებს არ აქვთ ხოლმე რაღაცები ხდება და პოლიტიკურ პარტიებს რაღაც საკუთარ პოლიტიკურ ეპოქაში არიან ხოლმე ესეთი განცდა თუ არ გიშდებათ მე მგონი გიშდებათ ხო ასე თანხმები მაქვს იმიტომ მიიღე შენიშნა მაინც ნაციონალურ მოძრაობაში თუ გქონდათ მსჯელობა და თუ აპირებთ რომ გააპროტესტოთ ქართული ოცნების ეს გადაწყვეტილება. ნუ თუ არა და იყვნენ ახლა კომფორტის რეჟიმში და ვიცწუნებთ ახლა ჩემთან, ჩემ პატარა თავისუფალ არხზე. კი, ნუ ქართული ოცნება ფაქტობრივად კომფორტის რეჟიმშია ბოლო 8 წელიწადია. მოდი ესე ვთქვით, ესე გეტყვით რა ხა თავის მოტყუებას ხوار დავიწყებთ. კონკრეტული ნაბიჯი ის რომ ახლა საზოგადოებრივი ტრანსპორტი გააჩერეს, რაც არასწორია, ჩვენი პოზიცია რომ ეს არასწორია, კონკრეტული ნაბიჯი ამ წუთას უნდა გადაიდგას თუ არა ეს კი არ არის ახლა ამ წუთას თავარი და რელევანტური იმიტომ რომ ესეთი ნაბიჯების კონკრეტული ნაბიჯები არის მილიონი რომელსაც ქართული ოცნება დღეს აშავებს და აფუჭებს ეხლა ჩვენი პასუხისგებლობა რეალურად რაც არის პოლიტიკოსების პასუხისგებლობა რაც არის და მე არ უთვლი რომ ჩვენ ამ პასუხისგებლობას დამაკმაყოფილებლად ვუძღვებით არის ის რომ საზოგადოებას კარგად აუხსნათ რა ტიპის რეფერენდუმი არის 2 ოქტომბერს. აქამდეც იყო ეს არჩევანი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჩვენი პასუხისგებლობა არის ის, რომ საზოგადოებას კარგად აუხსნათ რა განსხვავებაა 2 ოქტომბრის არჩევანს შორის. ერთ მხარეს რა დევს და მეორე მხარეს რა დევს. როგორ ვფიქრობ, სტატისტიკური მოქალაქისთვის უბრალოდ ასე უსვამ ხას, მეტაფორა ასეთი იყოს. ახლა აი ამ წუთში არჩევნები 2021 სადაც რა მოხდება შედეგი ჯერ კიდევ გაუგებარია კობახიძის გაჟღერებული გადაწყვეტილებების მერე ტრანსპორტის ჩაკეტვა კოვიდის მართვა და ახლა თარო უკვე გეშინია რომ ახლა რომ რაღაცა ჩემს სახლში რომ რაღაცა რემონტი გავაკეთე და შეუშვი ტურისტი პრინციპში სექტემბერში რა მოყვება ამას არ ვიცი კიდე და რას აკრძალავენ ხომ აი რომელი უფრო აქტუალურია შე როგორ ვფიქრობ სტატისტიკურად ხო და ეგ არის ჩვენი პასუხისგებლობა ახსნათ სინამდვილეში გამოსავალი რა არის და აქტუალური რა არის მე მაგას გიხსნევ თუ ხელისუფლება არ შეიცვალა ხელისუფლება რომელსაც ყავს ჯარი პოლიცია და სასამართლო და ყველა ინსტიტუცია და რომელსაც აქვს თავისი ტელევიზიები და აბსოლუტურად ქსელია გაწყობილი სისტემაა გაწყობილი როგორ უნდა იყოს ძალაუფლებაში თუ გადაწყვეტს რომ ჩაკეტოს ტრანსპორტი მას ვიღაცის პერფორმანსი ამას ხელს ვერ შეუშლის ამიტომ არის ეს ხელისუფლება შესაძლებელი და ჩვენი პასუხისგებლობაც ეგ არის რომ ხალხს ავუხსნათ და დავარწმუნოთ რა არჩევანი არის 2 ოქტომბერს თორე ის ჩვენი პოზიცია თუ გაინტერესებთ პირველი რომ არანაირად საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ უნდა ჩაიკეტოს ეხლა და მე გეტყვით ეხავე კოვიდზე მოკლედ მორჩები და კიდევ კი პასუხებთ კოვიდთან დაკავშირებით თავარი პრობლემა რაც გვაქვს ხელისუფლების მიმართ არის ეს სამი ამბავი არის რაც ამ კოვიდ კრიზისს ზომავდა ერთი იყო ეკონომიკური ამბავი მეორე იყო ინფიცირების რაოდენობა და მესამე არის ვაქცინების რაოდენობა ეკონომიკურ ამბავში მათ შეძლეს და ბოლო 2 წლის განმავლობაში ერთ საშუალო ოჯახზე გათვლით 15000 ლარამდე ვალი აიღეს. დამატებით. დამატებით. ბოლო წელიწადში. რა თქმა უნდა ეს და მანამდე რაც იყო ამას არ ვამბობ და შედეგად ჩვენი ვალი ეკონომიკის დაახლოებით 65%-ს მიუახლოვდა და ჩვენი ბიუჯეტის 1/3 მიდის ვალის მომსახურებაში ან პროცენტის გადახდაში და ნაწილი ძილის გადახდაშიც, მაგრამ ეს არის უზარმაზარი თანხა. თუ მოსახლეობამდე მივიდა თითო ოჯახამდე 15000 ლარი ის რაც ვალა დავიღეთ დამატებით რომ კოვიდი დაგვემარცხებია მაშინ კარგად უმუშავია ხელისუფლებას პირობითად მაგრამ ეს ხო არ მისულეს ხო მოიპარეს ეს ხო მაგალითად გაფლანგეს და ასე შემდეგ ანუ ეკონომიკური თვალსაზრისით მივიღეთ სრული კატასტროფა და ვალი გაიზარდა იმდენად რომ ფაქტობრივად ქვეყანა არის დეფოლტის წინაშე მეორე
რატომ მოხდა ეს რეჟიმში დეფოლტის წინაშე ცოტა ხნის წინ ახლა მეორე რეჟიმში გადავდივარ მეორე რატომ მოხდა ეს რატო ავიღეთ ამდენი ვალი ამდენი ვალი იმიტომ ავიღეთ რომ ქვეყანა ჩავკეტეთ სამჯერ ხო ესე ეკონომიკურად ფრენად ჩავკეტეთ რატო ჩავკეტეთ იმიტომ რომ ინფიცირებულთა რაოდენობა უნდა ყოფილიყო ცოტა ეს ხო იყო მიზანი ჩვენ ვართ მე-13 ადგილას მსოფლიოში 1 მილიონ მოსახლეზე საერთო ინფიცირების რაოდენობით ანუ ჩვენ ეკონომიკა ყველაზე მეტად დავაზიანეთ იმ მიზნით რომ ოღონდ ინფიცირება ყოფილიყო ნაკლები და ინფიცირების რაოდენობით 1 მილიონი მოსახლეზე ვართ 200 ქვეყნიდან მე-13 ადგილას. და მესამე, რა არის ამ ყველაფრის გამოსავალი? ამ ყველაფრის გამოსავალი არის ვაქცინა. და რა ვართ, სად ვართ ვაქცინის კუთხით? ევროპაში ბოლო, სამეზობლოში ბოლო, აფრიკულ ქვეყნებში სადღაც შუაში. ეს არის რაც ხელისუფლებამ გააკეთა. თუ მეკითხებით რა არის გამოსავალი დღეს გამოსავალი არ არის ამ წუთას ქვეყნის ჩაკეტვა. ეს ქვეყანა ვეღარ გაუწყობს ჩაკეტვას. ჩაკეტვა არ არის გამოსავალი. პირველი გამოსავალი რაც არის ის რომ ხელისუფლება როცა გამოდის და სისულელეებს რო როშავს 9 წლის წინანდელ 9 წელზე და 18 წლის წინანდელ ამბებზე, ამას უნდა მორჩეს და დღეს, როდესაც დღეში კვდება 50 ადამიანი, უნდა გამოსულიყო კონკრეტულად ხელისუფლების წარმომადგენლები დაეორგანიზებინა და ეთქვა ოპოზიციის წარმომადგენლობა ძვირფასო ჩემო რაღაცა ოპონენტებო, საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანებო, ბატონო არჩილ, ბატონო ნიკა, ბატონო ცოტნე და ვიღაცებო. მოდი ერთად ერთი წამით შევიკრიბოთ და მაგალითად საჯარო დავიწყოთ და ხალხს ავუხსნათ, რომ ეს არ არის პრობლემა. პირობითად, ხო? მოდი კამპანია ვაწარ, მოდი რაღაცაში ერთად დავდგეთ იმისთვის, რომ აცრა იყოს. რატო? აც თუ გინდა რომ აიცრა, უნდა დარეგისტრირდე რომელიღაც პორტალზე, რომელიც ჭედავს და მე სადღაც ინტერნეტზე შეხვდე. რომელიც ცოტა ყოჩახმა უნდა იყოს. ეხლაც მაგალითად გუშინ დარეგისტრირდა ჩემი ნათესავი და მოუწია 20 დღის შემდეგ აცრა. რა სიგიჟეა, რა 20 დღე. აი ხო შეიძლება რომ კონკრეტულად თქვა, რომ აი ღია სივრცეში მოაწყო დიდი კარა. არ ვიცი, ხო რაღაც კარავი. რაღაცა ეხლა ხო და თქვა, რომ აი ამ უბანში აი აქ მიდიხარ ტრანსპორტი აკრძალეს, რომ ადამიანები ვისაც დარეგისტრირების უნარი არ აქვთ, ანუ რესურსი დავარქვათ, ტექნიკური შესაძლებლობები, იმათ ტრანსპორტი აკრძალეს, რომ მივიდნენ იქ სადღაცა. მე თუ აცრა უნდა იყოს აუცილებლად ნებაყოფლობითი, მაგრამ რა დადებითი მოაქვს ამ აცრას? ხო შეიძლება ადამიანებს გავაგებიოთ, ხო შეიძლება მთელი ეს სამეცნიერო ნაშრომები რაც არის გავაგებიოთ, ხო შეიძლება რომ ჩვენ ვინც ავიცერით დავენახოთ რამდენი ვართ, როგორ ვართ, ხო შეიძლება მოვუყვანოთ უცხოეთის მაგალითები, სადაც მოსახლეობა რომელიც მართლა ძალიან თუ ადამიანი სადმე უყვართ, არის დასავლურ ცივილიზაციაში და კულტურაში, ხო და იქ ადამიანების 60-70% აიცრა. ხო შეიძლება ეს გაგვეკეთებია, მათ შორის გაგვეკეთებია თავრობას, ოპოზიციას და საზოგადოების სხვა წარმომადგენლებს ერთად და ეს ყოფილიყო ჩვენი მიზანი. ხო შეიძლებოდა რომ აცრა რეგისტრაციიდან 20 დღეში კი არა, ღია გვეთქვა რომ არის კონკრეტული ადგილები, სადაც მედიხართ ყოველგვარი რეგისტრაციის გარაშე, ხვდებათ ექიმი და აიცრებით მაშინ, როდესაც გინდათ. თუნდაც 24/7-ზე. ხო შეიძლება რომ სამედიცინო პერსონალს ხელფასებს არ უგვიანებდე და 200 მილიონის დავალიანება არ გქონდეს. ხო შეიძლება რომ ამისთვის მომზადებულიყავით, რომ მთელი ეს რეგულაციებისადმი ნდობა არ გაგვეუქმებინა და ყოფილიყო საჭირო რეგულაცია, მაგალითად პირბატე, მაგალითად დეზინფექცია, მაგალითად აი ისეთი რაც მართლა ებრძვის პანდემიას და ასე წავსულიყავით. ეს არის გამოსავალი. ახლა ეს ქვეყანა ჩაკეტვას ვერ გაუძლებს. ეს ერთი და მთავარი მართლა ეს არის რომ ყოველთვის მთელი ეს 2 წელი ეს ხელისუფლება ამ პანდემიას იყენებდა აი ამ ტარიღების დასაჭერად და ეს არ უნდა გაეკეთებია. დღეს ჩვენ ვამბობთ რომ გამოსავალი არის ვაქცინაცია, გამოსავალი არის ამ წუთას მთავრობაში, იმიტომ რომ მას აქვს ყველა ბერკეტი და მან უნდა დაიხმაროს მათ შორის ოპოზიცია ამისთვის და საზოგადოების დანარჩენი ნაწილი და ის რაც გააკეთა ის არის დანაშაული. ამდენი ვალი აიღო და ინფიცირების რაოდენობით ესე პირველი იყო და ვაქცინის რაოდენობით იყო ბოლო, ეს არის ქვეყნის წინაშე მოწყობილი ფაქტობრივად გენოციდი. გასაგებია. მადლობა ნიკა, სანამ ცოტნეს თავს ამ შეკითხვას ლაშა დამენია ჩამერთვება ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. მოგესალმებით ლაშა, დიდი მადლობა ჩართვისათვის. აი მე მინდა კითხოთ ხელისუფლების ეს რაღაცა ქართულოცნებას პრემიერის შეცვლის შემდეგ რაღაცა ნიშა ეჭირა თითქოს რომ აი თუ კი გახარია ჩაკეტა ყველაფერი რაღაცა ღარიბაშვილმა გახსნა ეკონომიკა და თავი მოქონდა აგერ ცოტა ხნის წინ რაღაცა ლარის კურსის რა ქვია ამას დასტაბილურება არ ქვია, მაგრამ რაც ქვია ოდნავ რო შემცირდა თუ რა ქვია სიცხისუნარიანობა ოდნავ გამოამჟღავნა
ჩვენმა ეროვნულმა ლარმა. თუმცა სანამ ამაზე მიპასუხეთ, მე მაინტერესებს პარტიას თუ ქონდათ რჩეულობა და თუ აპირებთ გააპროტესტოთ მინიმუმ ტრანსპორტის აკრძალვა მაინც, რომელიც ყოვლად საშინლად გვიდრიალდება თითოეულ ჩვენგანს. გამარჯობათ, მოგესალმებით ტელემაყურებელს. პირნულ მსჯელობა პრინციპის კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით მქონია. ოღონდ პრობლემა ამ ქართული ოცნების სწორედ მდგომარეობს, რომ დღიდან მოსვლისა ამ სტრატეგიის მართლობაში ყოველთვის ცდილობენ ვიღაცას გადააბრალონ რაღაც პრობლემები. იმ პერიოდში, როდესაც 20%-ია და მე მგონი დღეს დაფიქსირდა, ხო 5%-მდე ავიდა თუ არ ვწდები ვაქცინაციის პროცესი, როდესაც ამდენი დრო დაიკარგა საქართველოში ვაქცინირებასთან მიმართებაში. ეხლა ყველაფერი დაბრალდა მოსახლეობას, მოთხოვა მოსახლეობას, როდესაც თვითონ აიძა ეხლის ეგრეთ წოდებული პირველი პირის თუ რამდენიმე დღის უკან. როდესაც თვითონ ჯანდაცვის მინისტრი მეორეჯერ აიძა თუ რამდენიმე დღის უკან. და ეს ადამიანები მოსახლეობას ყოფნენ, რომ ვაქცინაციის პერიოდი დაჩქარებულად იქნებ მიიღო მოსახლეობას. იმით მაგივრად, რომ ქართულ ოცნებას აი ამ დღეების განმავლობაში ეწარმოებია კონკრეტული კამპანია ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ანეკ ყველაფერი ჩააგდო და ეხლა ახარიანზე გადაბრალება იმის, რომ ეკონომიკა გააჩერა, თუმცა მართალია და როგორც აღმოჩნდა, არანაირი კრიზის მენეჯმენტი არ იყო, რასაც ითი რამბებს უმღეროდნენ თვითონ ქართული ოცნების წარმომადგენლები, ასევე სამი მუშკეტერი, რომლებმაც სასწავლები მოახდინეთ საქართველოში და მსოფლიოს ჩვენგან უნდა ესწავლა პანდემიასთან ბრძოლა, ყველაფერი ეს აღმოჩნდა ჩვეულებრივი ბლეფი, როგორც დღეს გარიბული ფაქტური ხვებას ზღაპრებს. ჩვეულებრივ ზღაპრებს სტატისტიკის ციფრების რაღაც მონაცემების მოყვანი, თითქოს ეკონომიკა 55% გამოაცხადეს ჯერ, შემდგომ 18 და საკმაოდ 12% გამოიყენეს ამ დღეს. და მოსახლეობასაც აუხსნა თუ ეს სტატისტიკა შემთხვევაში რასთან დაკავშირებული წლიური ეკონომიკური ზრდა ითვლება მომავალი წლის ამ თვისთან მიმართებაში. შარშანდელი წლის შარშან ამ თვეს აქტურად ყველაფერი გაჩერებული იყო, არაფერი საწარმო არ მუშაობდა და ამასთან მიმართებაში 45% ეკონომიკის გაზრდა არჩევებად მანიპულირებს უბრალოდ ციფრები. როგორც მაისის თვეში თუ ვთქვათ, გამოაცხადეს, რომ დღეს ბრუნვა გაიზარდა და გახდა 93%. შარშან ამ თვეს შედარებით უნდა, იმიტომ რომ მაშინაც ყველა საწარმო გაჩერებული იყო და ამიტომ დღეს გადახდა ფაქტურად არ არსებობდა და ამ წელს უკვე ისთან მიმართებაში მაისის შარშანთან რა თქმა უნდა იქნებოდა სხვაობა. ამიტომ ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი მანიპულირება ციფრების 45%-იანი ეკონომიკური ზრდა. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში ეკონომიკა უნდა გაფრენილიყო, ქვეყანაში სავადმყოფი უნდა შექმნილიყო და აი სასწაული ეკონომიკური აღმავლობა უნდა ენახა ქვეყანას. მაგრამ როგორც ყოველთვის ქართული ოცნება უბრალოდ აკავებული არის ციფრის მანიპულირებით, ცხოვრობ აბსოლუტურად საქართველოში, სადაც მე მგონი არ არსებობს, როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი სუპრებზე ჩვეულებს კეიფობს ყველანაირი რეგულაციის არხები, როგორ შეიძლება ადამიანებს ეთხოვო იმ რეგულაციების დაცვა, მაგალითის მიცემის ნაცვლად, როდესაც პირდაპირ დამრღვევი ხდება. ქართული ოცნება არის ის ხელისუფლება, რომელიც გახსოვთ, ცოლ-ქმარს არ სვავდა გვერდით-გვერდ. ოღონ მათ ყველანაირი რესტორანი, იყო ყველანაირი კეიფი, იყო მათ მხოლოდ არსებობს შეზღუდვების კოდვა მხოლოდ სახლებისთვის და ათთვის ხონდა ეს ყველაფერი შორსა. ეს გასაგებია ლაშა კი ბატონო, ოღონდ აი ეს მაინტერესებს რომ როდესაც ახალი გადაწყვეტილებების მიღება ხდება და რაცეთ პოლიტიკური სპექტრი განცხადებების იქით დიდად შეწუხებულები არ ჩანს, არა მარტო
ევროპული საქართველო, არამედ სულ ცოტა სამ პარტიას ვესაუბრეთ დღეს კიდევ. აი ეს ყველაფერი როგორ აირეკლება, ანუ ეს კომფორტის არ უქმნის ხელისუფლებას, რომ კიდევ უფრო გართულოს აკრძალვები იმის ნაცვლად, რომ რაღაცნაირად იქნებ რაღაც გარკვეული წერტილოვანი პროტესტი, მაინც ეს წერტილოვანი მაინც გახარე შემოტანილი ეს არის ტერმინი. პროტესტი გამოხატოს პოლიტიკურ ასპექტთან ნაწილობრივ საზოგადოებამ არ ვამბობ, რომ ეს მაინც და მაინც რაღაც მასობრივი და ეს ტოლვა იყოს მასობრივი აქციებისკენ, იყოს რაღაცა პროტესტი საიმისოდ, რომ ხელისუფლებამ 3 კვირის მერე კიდევ უფრო არ გართულოს, ან მოუწოდონ პარტიებმა ოფიციალური განცხადებით, რომ თქვა ტრანსპორტის აკრძალვის რა ვთქვა გაუქმებისკენ და რაღაცა სხვა ნაწილში უფრო ანგარიშში ჩააბარონ მოსახლეობას რატომ და რა მიზნები და რა შედეგების მოლოდინით აკეთებენ, მაგრამ რაღაცნაირად აი პასიურ რეჟიმში ვართ, ასე მგონია. არა, ნუ ეგ გარკვეულად ობიექტური მიზეზებით არის გამოწვეული, ნუ ეგ ყველაფერი დღის გამოცხადა და ეს ერთი პირველი ჩვენ როგორც ესეთი დღესვე ამ საპროტესტო რაღაც ღონისძიებების მოწყობას რა თქმა უნდა ვერ მოვასწრებდით, ასეთ შემთხვევაში ჩვენი ეს იარაღი არის ტელევიზია, მასმედია, სადაც რა თქმა უნდა ამ განცხადებების გაკეთებით შეიძლება რომ მიიტანო ადამიანებამდე ის პროტესტი, რომელიც ამ ყველაფერს შეიძლება მოყვეს და ამის გაგრძელებაზე უკვე კოორდინირებული მუშაობით შეიძლება ოპოზიციამ რა თქმა უნდა თავისი მცდელობები დაუპირისპიროს. მან ერთი კონკრეტული რამ შეიძლება ითქვას, რომ ეხლა მასობრივი პროტესტი ამ პერიოდის განმავლობაში რა თქმა უნდა მაქსიმალურად უნდა შევიკავოთ თავი და თუმცა ეს არ გამორიცხავს იმ გარკვეულწილად აქტივობებს პერფორმანსებს, რაც შეიძლება ამ პრობლემასთან დაკავშირებით იქნას განხორციელებული. და ეს კოორდინირებულად აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ტრანსპორტის შეზღუდვა არ იქნება მხოლოდ მათი რეაქცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მე ვიმჩნევ, რომ ისევ შეიძლება დაბრუნდეს კომენდანტის საათი, რომელიც რეალურად არაფრის მომცემი არ არის, თუმცა უნდა ითქვას, რომ შეიძლება ტრანსპორტის შეზღუდვა გარკვეულწილად შეამცირდეს რა თქმა უნდა პანდემიის გავრცელების მომენტები, ოღონდ კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, თუ ყველაფერს დავანგრევ, ესე შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ ყველაფრის განვითარებას. აქ უნდა მოხდეს მაქსიმალურად ვაქცინაციის პროცესის დამყარება, მაქსიმალურად და ჩვენ ევროპული საქართველო მაქსიმალურად ვსწრებთ აგერ ხაზით გვაქვს შექმნილი, სადაც დარეგისტრირებაში ეხმარებით მოსახლეობის ნაწილს და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი მოგმართავს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციული არის ვაქცინაციასთან დაკავშირებით განსაკუთრებით რაიონებში და ჩვენი რაიონული ორგანიზაციები ყველგან მუშაობენ ამ თემასთან დაკავშირებით. მინდა გამოვიყენოთ ეთერის და ყველას მიმოხილოთ საქართველოს ყველა რაიონში ევროპული საქართველოს ოფისები სად არიან დაეხმარონ ამ ადამიანებს, ვისაც დარეგისტრირება უნდა და ვერ ახერხებენ ობიექტური სუბიექტური მიზეზების გამო, ასევე გვაქვს ცხელი ხაზი, სადაც კვალიფიციურად მოემსახურებიან ადამიანებს და მე ვფიქრობ, რომ აი ამით უნდა იყოს ძირითადად გავებული ხელისუფლებაც, რომ მაქსიმალურად გავავრცელოთ, მაქსიმალურად მივიტანოთ ინფორმაცია ადამიანებამდე და ხელი შეუწყოთ იმ ადამიანებს, ვინცაც ვაქცინაციის მიღება სურს და ვერ ახერხებს უბრალოდ დარეგისტრირებას. ისეც სრულად არაორგანიზებულია, ბოდის მოგიხდეთ. ერთი წუთი თუ მაგ ამასაც გეტყვით, რომ სრულად არაორგანიზებულია, უბრალოდ ყველა იმ სამამტყო თითქმის სადაც კი მიმდინარეობს ვაქცინაცია, არის სრული ზედახორა, არის ძალიან მე სადაც ვიყავი, იქ ამას ვერ ვიტყვი, იქ ნამდვილად სრული წუთი წამზე გაკეთდა ყველაფერი და სრულად ორგანიზებული იყო, სადაც მე ახლა ეს არ ნიშნავს, რომ ყველგან ასეა, მაგრამ პირადად მე სადაც ვიყავი, იქ ნამდვილად კარგად ორგანიზებული იყო. ყველგან არც მე, მეც მაგალითად დიღმის მასივში გავეკეთე პირველიაც რა, სადაც ზუსტად იმ დროს მივედი, ზუსტად იმ დროს გამიკეთე საათს რა და ის 40 წუთი ფაქტიურად მოსაცდელით, სადაც ექიმი გვიტარებდა თავის კვალიფიციურ
ესე ვთქვათ, იმ მოვლენებთან დაკავშირებით რა შეიძლება განვითარებულიყო, მაგრამ ვიყავი რესპუბლიკის საავადმყოფოში, სადაც ეგრეთ წოდებულ ანუ პროფესორად სამედიცინო ინსტიტუტთან რესპუბლიკური საავადმყოფო ხო თუ არ ვწდები, იყო სრული ქაოსი. გასაგებია. და ეს არ არის ერთი ადგილი, რამოდენიმე ადგილიდან მაგ ინფორმაცია რომ საკმაოდ არაორგანიზებულია ყველაფერი, მაგრამ ამასაც კი მნიშვნელობა არ აქვს ამის ორგანიზების მოხერხებას რა უნდა გარდა ამისა არის სრული პრობლემა და ამას ხშირად შეხვდებით რომ დაუშვათ აი ეს ერთ-ერთი ჩემი მეგობარი 3 დღის უკან ასაცრელად წავიდა ბათუმში, იმიტომ რომ თბილისში უკვე შევსებული იყო ადგილები. ხო შეიძლება ეს ხო ამას ხო არ ჭირდება დიდი ფილოსოფია და დიდი მენეჯერული გამოცდილება, ხო? უბრალოდ უნდა გადანაწილდეს ადგილები ისე, რომ ადამიანებმა მოახერხონ კომფორტულად თქვა ვაქცინაციის ჩატარება. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ეგ არის ერთ-ერთი პრინციპში უმთავრესი, რაც შეიძლება ჩვენ დღეს შევთავაზოთ მოსახლეობას. დიდი მადლობა, ლაშა დამენია, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი წარმომადგენელი იყო ჩემი სტუმარი და ცოტნე ეს ყველაფერი როგორ აირეკლება სხვათა შორის ახლა გამახსენდა, რომ პოლიტიკურ პიარში ერთ-ერთი პატარა ნორმატივია მცირედი პოლიტიკური პარტიების საქმიანობაში კავშირი დღის უმთავრეს ამბავთან და რა ვიცი, აბა დღეს 4 პარტიას ეგ მაინც არ გქონდათ. კაი, გააგრძელეთ ასე, მას მიიღებთ ჭეშმარიტად, მე რომ ვუყურებ, როდესაც რაღაცა თქვენი რუკით დადიხართ და ხალხს თავის რუკა აქვს. მაგრამ აი ეს ყველაფერი როგორ აირეკლება ახლა რასელოდებოდ, ხა პარტიზანულად ავტობუსებს გამოვიყვანდეთ? არა, მაგრამ მაინც და მაინც ის რომ რაღაცა სოციალური ქსელის აქტივობა და მედია აქტივობა საკმაოდ რაღაცა მინიმუმ ოფიციალური განცხადება რაც შეიძლება პარტიული სახელით წარმოჩნდეს. აი უარყოფითი რაც აქვს კავშირები და გაქვთ ეს კავშირები ოპოზიციურ პარტიებს ერთმანეთთან რაღაცა ერთობლივი ფორმალური რაღაცა აქტი, ან ხვალისთვის დაგეგმილი რაღაცა გარკვეული ღონისძიება და ასე შემდეგ. ეს რა ქვია, პიარში კონსულტაციებში შემიძლია ჩაგიტაროთ ნაციონალურ მოძრაობას, პრობლემა არ აქვს ჩემსაც პრინციპში. პიარზე ლაპარაკობდით თუ საქმეზე? საზოგადოებასთან ურთიერთობა არის ეგ? ხო, საზოგადოებასთან ურთიერთობას ახლა თქვენთან ვარდობ, საუბრობ, რომ არის არასწორი ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იკეტება, ეს ერთი და მეორე მთავარი რა არის? აი ეს მინდა რომ კარგად გავიგოთ. ჩვენ შეიძლება ახლა ამ მოკლევადაში ბოდიში ცოტნე მორჩები, ამ მოკლევადაში შეიძლება ძალიან სწორად დავგეგმოთ და საზოგადოებას გავაგებინოთ, რომ არასწორია ტრანსპორტის ჩაკეტვა. არასწორია ტრანსპორტის ჩაკეტვა. მაგრამ ეხლა არჩევნებამდე 50 დღით ადრე. მე შენკენ ვარ ამ ამბავში და უფრო მეცაც ვამბობ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის ჩაკეტვა რომ არასწორია და ამ სიკეთის დაცვა კი არა, უფრო დიდი სიკეთე, ბევრად დიდი სიკეთე გვაქვს ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს დასაცავად. და ეს არის ის, რომ ჩვენ ავუხსნით ხალხს, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება, თუ ვერ აუხსნით ამას, შევძლებთ ამ ახსნის შედეგად, ამ ბრძოლის შედეგად, ასე აღარ გაგრძელდეს, თუ ვერ შევძლებთ ამას. ეს არის ამბავი, იმიტომ რომ თუ პირიქით ერთად არის ეს თუ ასე გაგრძელება შეიძლება პირობითად და თუ ამას მივიღებთ ჩვენ 2 ოქტომბერს რომ ასე გაგრძელება შეიძლება მე აი ეგეთ მარტივ თემებზე როდის ჩაკეტავენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და საერთოდ გარეთ გამოგვიშვებენ თუ არ გამოგვიშვებენ ეგ იქნება დეტალები ამიტომ ჩვენ ახლა უნდა კონცენტრირდეთ იმაზე რომ კარგად აუხსნათ საზოგადოებას და მაგაში გეთანხმები რომ მე არ მომწონს როგორაც ეხლა ამ წუთას ვუხსნით საზოგადოებას და უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვართებს აუხსნათ საზოგადოებას რომ ხალხო თქვენ არ დაბადებულ ხართ იმისთვის რომ მართლა ხურდის თვლაში მოკვდეთ არ დაბადებულ ხართ იმისთვის რომ ამ ქვეყანაში საიდანაც უდაბნოდან დაწყებული მუდმივ მოქმედი მყინვარით დამთავრებული რა ყველანაირი გეოგრაფიული სარტყელია ხილის ყიდვის პრობლემა გქონდეთ არ დაბადებულ ხართ იმაში რომ ტელევიზორიდან მუდმივად გელაპარაკებოდნენ იმაზე მთავრობამ რა ძალადობრივი მოქმედება დაგეგმა ოპოზიციის რომელი ლიდერი დაიჭირა რომელი რაღაც აქტივისტი დააკავა ვის ადმინისტრაციული შეუფარდა ვის სისხლი და არ დაბადებულ ხართ იმიტომ რომ მუდმივად აი 30 წამში მორჩები მუდმივად გესმოდეთ ის რომ აინც არაფერი არ გამოვა ამ ქვეყნიდან რომ მაინც გამოსავალი ერთადერთი არის რომ ქვეყნიდან ადგეთ და გაიქცეთ ამისთვის მართლა არ დაუბადებულა და ქართველი ხალხის ზოგადად არ არის არავიზე ნაკლები და თუ ევროპაში არის ქვეყნები სადაც კარგად ცხოვრობენ ეგ იმიტომ კი არა რომ განსაკუთრებულად ზოგადად ხალხი არის უკეთესი
იმიტომ რომ წესები აქვს უკეთესი. ჩვენ ეს წესები უნდა შევქმნათ და 2 ოქტომბერს, აი ახლა ერთი ფრაზა 2 ოქტომბერს ვირჩევთ ამას, როგორი ქვეყანა გვინდა? გვინდა ქვეყანა, სადაც აზრი აქვს რამეზე საუბარს, მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გახსნა ჩაკეტვაზე, თუ გვინდა ქვეყანა, სადაც ამ ლაპარაკსაც აზრი აღარ ექნება, იმიტომ რომ იქნება ავტორიტარიზმი და იქნება უბრალოდ უბედური. კი ბატონო, და ერთიანი ოპოზიციის ვიცე-მერობის კანდიდატს უსმენოთ ხო? კრიტიკის ნაწილში ეს იდეაში პრობლემა იყო დაახლოებით მას შემდგომ, რაც პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი განიხილებოდა, როცა პროცედურულად ქვეყანაში კიდე ალტერნატიული სხვა რეალობა არსებობდა, ესეთი ტიპის რეგულაციები იმატებდა, იკლებდა ამ დროს აქეთ ამ მხარეს საერთოდ სხვა პოლიტიკური დინარე მოდიოდა კვლევებმა აჩვენა რომ მაშინ ადამიანის უკვე ნაკლებად ადარდებდა დღეს პოლიტიკური მოვლენები ეს დენისონის ჩამოსვლა და ჩვენ საერთო უნარზეა რომ ადამიანებს ვაჩვენოთ ბმა და ჩვენთან პრობლემების მოგვარების ბმა პოლიტიკურმა აქტიორმა უნდა თავის თავთან გირჩისთვის ეგ პრიორიტეტული საკითხია ჩვენ ყოველთვის ნაკლებად ვიყავით სხვადასხვა ინსტიტუციებში წარმოდგენილი ჩვენ ყოველთვის გვიწევდა რომ ჩვენ იდეის გასავრცელებლად რაღაცები გვეკეთებინა ამ მხრივ უფრო მარტივია როდესაც კერძო სექტორთან თანამშრომლობთ თქვა და კერძო სექტორის რეგულირება არის იმიტომ რომ ყოველთვის პოულობთ თამამ ადამიანს რომელიც ჩვენთან ერთად რისკავს და პოლიტიკურ პროცესებში შემოდის თქვა დაუმორჩილობის აქტი იქნება ეს თუ სხვადასხვა და ამ მხრივ მეტად მარტივია, გაცილებით უფრო რთულია, როდესაც საზოგადოებრივი ტიპის საჯარო სექტორს ეხება, თქვა ეხლა მეტროებთან მიმართებაში, ეს რომ კერძო იყოს, დარწმუნებული ვარ, გირჩელი ერთი კაი მანქანაც ყავს და იმასთან ერთად რაღაცერად ვიზავდით იმას, რომ პროტესტი უკეთესი ფორმით წარმოგვეჩინა, გეთანხმებით მაგაში. ეხლა მათ შორის თუ ვლაპარაკობთ ამ არჩევნებთან მიმართებაშიც, თავარი არის დავანახო ბმა იმაში, რომ მე თუ რომ მოვიგებ იმიტომ კი არ მოვიგებ რომ ესენი ცუდები არიან შემფასებულ ნაწილში ჩვენი მაყურებელი ქართული მაყურებელი რომ შემფასებელი კარგია მათზე კარგი შემფასებელი გონი არ არსებობს ქართულად თემა რომ დიდად არ მოწონს და ის ქცევები რაც ხდება ჩემგან არ ესწავლებოდ რასაც ყოველთვის ოპოზიციისგან ითხოვენ რა არის ალტერნატივა კი საავადმყოფოებში რიგებია და ეს ცუდია მაგრამ შენ რო ყოფილიყავ რავი ეს რიგები არ იქნებოდა ასეთ კითხვები მუდმივად ისმევა ახლა ჩვენც თუ გაერთიანებული ეს ოპოზიცია ხო რაც ვართ თუ დავანახებთ რომ ჩვენ თანამდებობებზე კი არ ვერთიანდებით, ან ის რისი გაკეთებაც გვინდა, მარტივია ფრაზებად უნდა მოვუყვეთ კონკრეტული ნაწილი, ეკონომიკური ტიპის რეფორმები, იმიტომ რომ გამდიდრდეთ. ეს არის მხოლოდ სადღეგრძელო, მაგრამ შენ თუ ესე თქვ, მაგალითად ეს ნიშნავს კონკრეტულად ჩამკვეთ მექანიზმებს დეფიციტთან მიმართებაში, რომ შეუძლებელია იმაზე მეტი ხარჯა, ვიდრე შემოსავალია. რომ ინფლაციის უფლება არ გვაქვს. საბედნიერო ჭყალებს შემოვა ამ სიტყვას. სიღრმის დონეზე არ საუბრობთ ხოლმე მედიაში ჩვენ ხო ზედაპირულები ვართ თქვენც და ჩვენც წამყვანი ოსტუმრებიანად ზედაპირულ დონეზე ტრიალებთ ხომ ჩვენ რო სიღრმეებში წავიდეთ იქაც ჩვენ არ ვიცით ეს უკვე კავშირი როგორი იქნება ერთი როცა პოლიტიკურ აქტიორებთან ხა გირჩა იმაში უფრო გახსნილია და ამიტომ გეუბნები სიღრმეში თუ ჩავალ ადამიანური ენით პრობლემა არ იქნება უფასო ეგრეთ წოდებულ საყოველთაო ჯანდაცვას ვაუქმებთ ლოგიკურად ასეა ყურძნის სუბსიდირებას ვაუქმებთ და მე პოლიტიკურ აქტიორებს აღარ უნდათ ხოლმე ამ ამებზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ რეალურად იმ სამდეგრძელობის პარალელურად იგულისხმება ის ყველაფერი, რომელიც საკმაოდ კენოული პროცესი იქნება, რომელსაც არ ვიცით კიდე რა. თუმცა მაგის ახსნა არ გონია იყო წარმოუდგენელი, ხო, რუზველტი იყო პრეზიდენტი, რომელიც ბევრს უყვარდა ერთი მარტივი რამის გამო ქონდა საკუთარ კამპანიაში, რომ ბუხრის წინ ჯდებოდა და კამერასთან საუბრობდა, როგორც ანახებდა, რომ მე შენაირად მეც მაწუხებს და მოდი ვიფიქროთ. ჩვენ თუ ამ საუბრის პროცესშიც ახლა მაგას დავანახებთ, რა მე არავის ნაკლებად ეს პრობლემები არ მაწუხებს და მეც მადარდებს. და მე ამას უკვე ავხსით ეტაპებად რა როგორ და რა წარმოგიდგენია, მაშინ მგონია რომ ამ ნავს გავტეხავთ. არ უნდა თქვათ რომ მოკლედ ეს არჩევნები ამ პოლიტიკოსების არიან ვინმესისთვის. ანუ გირჩი ვართ საერთოდ პროექტი ჩვენ ზოგადად ესე უყურებთ რა. არ უნდა შეგვაშინოს რომ რაღაცები არის გრძელ ვადიანები. თუ რაღაცა მიგვაჩნიათ, თორე ის უნდა ვაკეთოთ, სხვა გზა მაინც არ დაგჭენია. თორე სხვანაირად ნიჰილიზმი ჩვენ თვითონ მოკლავდა, იმიტომ რომ წინ არჩევნებსაც 3%-ამდე დავაფიქსირეთ, ხوار ვიტყოდით რომ დავიხუროთ ქუდი ხვალდაზე, არ ხდება ის რაც ჩვენ არ მოგწონს. ამას მიჩვეული ვარ, ვიცი რომ სწორს ვაკეთებ და სხვა გზა მაინც არ არის დარჩენილი. ახსნაზე კარგი რამე არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ადამიანი მაშინ ჯამში მაინც იმას მიცემს ხმას, ვინც ძლიერად განიხილავს და ის 20 თემაც ისე მოიქცევა, როგორი პოლიტიკური დაკვეთაც ექნება. განსხვავებული ტიპის პოლიტიკოსები კი არ არიან. კობახიძე ვინმეზე ნაკლები ლექტორი კი არ იყო და ვინმეზე ნაკლებად სტუდენტებს კი არ უყვარდა და კონსტიტუცია ვინმეზე ნაკლებად კი არ ესმოდა. პოლიტიკაში რომ მოვიდე და რომ ვიხდარა მისი ძალაუფლება ხალხია დამოკიდებული და თუ ხალხს ამ თავგრძელობით მოატყუებდა ეს იქნებოდა ძალაუფლების შენარჩუნების ერთადერთი წყარო, მაშინ კობახიძე გახდებოდა ისეთი, როგორც ეხლა გახდა და ჩვენ თუ ის ხელისუფლება არის ის ნაყოფი, ხე არის ხალხი.
იმას ისხავს ხოლმე, რასაც მე ხალხი ვიღებთ. და ჩვენ უნდა შევცვალოთ ადამიანის ტვინებში ფიქრი, რომ ზრუნველი ამ ტიპის სახელმწიფო არის კარგი, იმიტომ რომ ზრუნველი ის ადამიანი ხშირად არ ხდება ხოლმე, ვინც ჩვენ მოგწონს და ვისაც ვენდობთ. უცბად აღმოჩნდება, რომ ეს ადამიანი სრულიად სხვანაირია. და რაც მე პირად პასუხისმგებლობებზე დავდეთ ფსონს და ადამიანურად ვისაუბრეთ, გონია ეს გვიშველის ესე გრძელვადიანად. და სხვა მხრივ სრულად გეთანხმებით, რომ კი კონკრეტული ქმედებებით პარტიამ უნდა დავანახოთ მართლა რა გვსურს იდეები ბევრს აქვს. კარგი ქმედება პერიოდში ხშირად მიწევს იმის ახსნა, რომ პოლიტიკოსები არ არიან პოლიტიკური კომენტატორები მხოლოდ. იმიტომ რომ პოლიტიკური კომენტატორებამდე დავიდნენ ხშირ შემთხვევაში. როზველტის განსხვავებით მე ბუხარი არ მაქვს, მაგრამ ჩემ გადაცემასთან ერთად სიამოვნებით იმას ვიძლებთ ჩემს ბოსტანსა და ჩემს ყანაში იქაც შეგვიძლია ვისაუბროთ აქტიურად. აი იქ შეიძლება უფრო მიწას რო დავინახავთ, თოხს რომ მოგაწვდით და ბარს და ცელს არა, შეიძლება ადამიანები ერთი კაი რაც მოხდა ამ ქართლოცნების პირობებში, პოლიტიკოსი დევალვირდა როგორც ასეთი. ანუ ადრე თუ ადამიანს ტელევიზორში დაინახავდნენ, ისე გქონდათ რა მართლა რაღაცები იცის და ეხლა ნენელა მივხვდით რომ ის თუ პარლამენტარი არც არაფერს არ ნიშნავს. ყველა იყო ეს პარლამენტარი. ხან შევიდნენ, ხან გამოვიდნენ და იმდენად დევალვირდა რომ მართლა ეხლა თუ არ იგრძნეს რომ შენ მართლა რაღაც გაწუხებს, ისე აზრი არ აქვს, იმიტომ რომ აღარ ჭრის, არ ჩენი კოსტუმი ჭრის, არ ჩენი პარლამენტარობა, არაფერს არავის აღარ უკვირს. მithumetes 2020 გავიარეთ ლეონელ მესი სახლში ტუალეტის ქაღალდს კენწლიდა და ოლიმპიადას 2021 წელს 2020 ერქვა. აბსურდები ხდება და უკვე ადამიანებს ესე ვეღარ მოატყუებ მხოლოდ რაღაც შეფუთული რაღაც. კი ბატონო. კი და ერთს დავამატებ, ანუ დავასრულოთ. კი, გეთანხმები რა ნაწილში იცი? იცი რატომ მოხდა ეგ ყველაფერი, რასაც ეხა შენ აღნიშნავდი? იმიტომ რომ ჩვენ, ვინც ოპოზიციაში ვართ, გვაქვს საბედნიეროდ ჯერ კიდე ერთადერთი იარაღი სიტყვა და სხვა არაფერი. და ხელისუფლებას აქვს იარაღი, არა სიტყვა, ის პროპაგანდისტული მანქანა, არამედ უხეში ძალაც. ამიტომ ის ესე გვებრძვის. ამიტომ ეხა ჩვენი პასუხისმგებლობა სწორედ ის კი არ არის, რომ ჩვენ სიტყვის გარდა რაიმე სხვა იარაღს მოვკიდოთ ხელი. ჩვენ ეს სიტყვა უნდა დავხვეწოთ და ჩვენ ადამიანის გულებამდე უნდა მივიდეთ და ავუხსნათ, მართლა რეალურად ავუხსნათ და ვეთანხმებით ცოტნეს, რომ არ შანსი არის იმის და დიდი შანსი არის იმის, რომ თქვენ იცხოვროთ კარგად და ისო თქვენ სუდად ცხოვრობთ ზოგადად. ეს არ არის მხოლოდ თქვენი ბრალი და მეტიც ეს არ არის პირველ რიგში თქვენი ბრალი. ქვეყანა არის სუდად მოწყობილი და ის თუ ჩვენ ვერ გაჯერებთ იმას, რომ ჩვენში არის გამოსავალი, გასაგები ეს არის ჩვენი პრობლემა. და ამიტომ არის ჩვენი პასუხისმგებლობაც ეს, რომ ჩვენ ამ სიტყვით შეგვიძლია მოვუყოთ მათ სიტყვასაც და მათ ძალას. ყურადღებით გისმენთ, განსაკუთრებით უფრო ახალგაზრდა, მე პოლიტიკურ ახალგაზრდობას გულისხმობ, არა ასაკობრივს, რა თქმა უნდა. უფრო პოლიტიკურად ახალგაზრდა ადამიანებს, იმიტომ რომ რაღაცეები პოლიტიკურ ლიდერებში ძირითადად მაინც უკვე ეს არის ჩაჟანგებული რაღაცეები და ამ ყველაფრის შეცვლა უფრო პოლიტიკურად ახალგაზრდა ადამიანებს შეგეძლოთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ცოტნე კობერიძე, ნიკა ობოლაძე. ცოტნე კობერიძე გირჩი და ნიკა ობოლაძე როგორც ყოფილი გირჩელი, მაგრამ ამავდროულად ნიკა ობოლაძე ნაციონალური მოძრაობის წევრი და ცოტნე კობერიძე მათ შორის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატიც ვიცე-მერიაში, ხო? საინტერესო დაკვირვება. საინტერესოა, ხო? და ჩუ გამზარდია გადაცემის წამყვანი. დიდი მადლობა, ჩვენ შევხვდებით ხვალ 21 საათსა და 30 წუთზე, მადლობა.